მოგესალმებით, შეგვიძლია დავიწყოთ განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის სხდომა. Ქვორუმი გვაქვს, დღის წესრიგით არის წარმოდგენილი სამი საკითხი. პირველი ეს შეეხება საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილ საქართველოს კანონის პროექტს უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე განხილვას მეორე მოსმენით, რომელსაც მე წარმოგიდგენთ. მეორე საკითხი შეეხება ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანას პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონში. ეს არის განხილვა პირველი მოსმენით. მომხსენებელი არის ქალბატონი თამარ ხვამიჩავა, მინისტრის მოადგილე და მესამე საკითხი ეს შეეხება საქართველოს კანონის პროექტს უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე განხილვას პირველი მოსმენით. ეს არის დაჩქარებული წესით, რასაც ბიურომ დაუჭირა მხარი, რომელსაც ასევე ქალბატონი თამარი წარმოგვიდგენს. შეგვიძლია რომ წარმოდგენილი დღის წესრიგი დავამტკიცოთ მომხრე. კი ბატონო, ერთხმად მიღებული არის. სანამ გადავალთ საკითხების განხილვაზე, მინდა დიდი სიხარულით მიულოცო ჩვენს მე-12 კლასელებს სკოლის დასრულება. ეს არის ისტორიული დღე თითოეული ადამიანის ცხოვრებაში, განვლილი წლები, რომლებიც მათ ჰქონდათ სკოლაში და კონკრეტულად ბოლო ზარის დღეც მართლა განსაკუთრებული არის. მე კარგად მახსოვს, მე პირადად ის ემოციები, რომელიც ამ დღესთან იყო დაკავშირებული. სასკოლო სისტემა მომზადებული შეხვდა როგორც ბოლო ზარს, ასევე მომზადებული ხვდება ერთიან ეროვნულ გამოცდებს. 40,000-მდე მოსწავლემ დაასრულა სკოლა, ასევე 20 ივნისამდე რამდენიმე კერძო სკოლა არის დარჩენილი, რომელიც ასევე დაასრულებს მე-12 კლასში სწავლას. თითოეულ მათგანს უსურვებ წარმატებებს ცხოვრების ახალ ეტაპზე და მინდა უსურვო ასევე ის, რომ ის დასახული მიზნები, რომლებიც აქვთ, წარმატებით განეხორციელებინოთ და ამ მხრივ ჩვენი მხრიდან იქნება სრული მხარდაჭერა ამ მიმართულებით. ასევე ძალიან დიდი სიხარულით მინდა ვთქვა, რომ პირველად ჩვენს კომიტეტს ესწრება ქალბატონი ლიკა შარტავა, რომელიც შემოუერთდა კომიტეტს და მინდა რომ მას წარმატებები უსურვო კომიტეტის საქმიანობაში. რაც შეეხება დღის წესრიგის პირველ საკითხს, მოგესალმებით. რაც შეეხება დღის წესრიგის პირველ საკითხს, ეს შეეხება სახელმწიფო ენის სწავლებას მეორე მოსმენით. აღნიშნულმა კანონპროექტმა, რომელიც პირველ ეტაპზე წარმოადგენდა საკანონმდებლო წინადადებას, რაც მოიწონა კომიტეტმა, შემდეგ კომიტეტის მხრიდან დამუშავდა ის როგორც კანონპროექტი და დღეს განვიხილავთ მეორე მოსმენით. აღსანიშნავი არის ის, რომ სახელმწიფო ენის სწავლება დაინერგება ბაკალავრიატის თითოეულ პროგრამაზე, რომელიც წინა წლებში, განსაკუთრებით 2005 წლის შემდეგ, მიზნობრივად და განზრახ გააუქმა წინა ხელისუფლებამ. ეს იყო მიზნობრივი დანაშაული ფაქტობრივად, რომელიც მათ ჩაიდინეს სახელმწიფო ენის წინაშე. პირველ მოსმენასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ცვლილებები ამ კანონპროექტში არ განხორციელებულა. როგორც იცით, სამინისტროს შემდეგ ექნება საკითხი, რომ დაამუშავოს აღნიშნული საკითხი და შეიმუშაოს გეგმა, რომლითაც უმაღლეს სასწავლებლებში, როგორც საჯარო, ისე კერძო უმაღლეს სასწავლებლებში მოხდება სახელმწიფო ენის სწავლება და აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში, რაც კონსტიტუციის ჩანაწერია თავის მხრივ, ასევე აფხაზური ენის სწავლება. ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. თუ კი ამ საკითხთან დაკავშირებით გაქვთ რაიმე კითხვა ან შეფასება, შეგიძლიათ რომ თქვათ. ასეთი არ არის, შეგვიძლია რომ პირდაპირ ამ საკითხს კენჭი უყაროთ, ხომ არ არის ვინმე წინააღმდეგი მომხრე. თავი არავის შეუკავები, ასევე ერთხმად მიღებული არის ეს საკითხი და შემდეგ უკვე მესამე მოსმენის ფორმატში, როდესაც პლენარული სხდომა დაუჭერს ამ საკითხს, მე დარწმუნებული ვარ მხარს, უკვე მესამე მოსმენით განვიხილავთ ამ საკითხს. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა მობრძანებისთვის. გთხოვთ რომ დღის წესრიგით გათვალისწინებული მეორე საკითხი წარმოგვიდგინოთ. მოგესალმებით. პირველი მოსმენით განსახილულად წარმოგიდგენთ საქართველოს მთავრობის მიერ ინიცირებულ საკანონმდებლო პაკეტს, კერძოდ ზოგადი განათლების შესახებ და ასევე ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ასევე პროფესიული განათლების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. კერძოდ ეს საკანონმდებლო პაკეტი ითვალისწინებს შემდეგ ცვლილებებს.
პირველი საკითხი ეხება საშუალო პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამის დაძლევის შედეგად, რომელშიც ინტეგრირებულია ზოგადი განათლების, ასე ვთქვათ, საშუალო საფეხურის სწავლის შედეგები, დიპლომთან ერთად გაიცემა სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი, ატესტატი. ამ ეტაპზე მხოლოდ დიპლომი გაიცემოდა არსებული რედაქციით, მაგრამ ცვლილების თანახმად უკვე დიპლომთან ერთად გაიცემა უკვე ატესტატიც. შემდეგი საკითხი, ასე ვთქვათ, ითვალისწინებს იმას, რომ გაჩნდება მასწავლებლად და სპეციალურ მასწავლებლად დასაქმების უკვე დამატებითი შესაძლებლობა იმ პირებისათვის, ვისაც აქვს მასწავლებლობის უფლება, ანუ გავლილი აქვს 1 წლიანი 60 კრედიტიანი მასწავლებლის მომზადების პროგრამა და მიღებული აქვს შესაბამისი სერტიფიკატი. შემდეგი საკითხი ეხება დირექტორის მოადგილის მოვალეობის შემსრულებლის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტას. იქიდან იმის გათვალისწინებით, რომ თუ მოხდა, ასე ვთქვათ, ახალი დირექტორის არჩევა, დანიშვნა, ასევე დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის დანიშვნა, ასეთ შემთხვევაში, აი ასეთი პირის განათლების ერთიან სისტემაში, ასე ვთქვათ, ემისის ბაზაში რეგისტრაციის მომენტიდან უკვე დირექტორის მოადგილეს და მისი მოვალეობის შემსრულებელს უფლებამოსილება უწყდება, ასე ვთქვათ. შემდეგი საკითხი ეხება, ასე ვთქვათ, ისეთ პირებს, ანუ განისაზღვრება ისეთი პირები, რომლებიც 2024-2025 წელს ექსტერნის წესით დაძლევენ ზოგადი განათლების საშუალო საფეხურის მე-9 კლასის, ასე ვთქვათ, სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ დონეს მიაღწევენ და მათი ასაკის შეესაბამება ან აღემატება 2024 და 2025 წელს მე-10 კლასის მოსწავლეთა ასაკობრივ კატეგორიას და ასეთი პირები 2024-25 სასწავლო წელს უკვე შეძლებენ სწავლის გაგრძელებას ზოგადი განათლების საშუალო საფეხურის შესაბამის კლასში. შემდეგი ცვლილებით, ასე ვთქვათ, გაჩნდება საკანონმდებლო საფუძველი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიღებული პროფესიული განათლების აღიარების წესის შესახებ და ასევე მოგეხსენებათ, რომ ხდება მათ შორის პროფესიული, ასე ვთქვათ, კუთხით მასწავლებლის გადამზადებაც და აღნიშნული პროგრამის შემუშავების წესთან დაკავშირებითაც, ასე ვთქვათ, კარგი იქნება თუ იქნება საკანონმდებლო რეგულაციები. შემდეგი საკითხი ეხება, ასე ვთქვათ, პირებს, რომლებსაც აღარ იქნებათ უკვე ვალდებულება პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩარიცხვიდან 3 თვის ვადაში წარმოადგინონ, ასე ვთქვათ, შესაბამისი როგორც საშუალო, ასევე საბაზო უბრალოდ ასევე ასე უმაღლესი კონკრეტული, ასე ვთქვათ, ზოგადი განათლების სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი, ან მასთან გათანაბრებული დოკუმენტი და იმ შემთხვევაში, თუ კი მათი სწავლის შედეგები უკვე ასახული იქნება, ანუ მათი მხრიდან სწავლის დაძლევის შედეგები ასახული იქნება შესაბამისად, ასე ვთქვათ, ზოგადი განათლების საფეხურის დაძლევის დადასტურება შესაძლებელი იქნება პროფესიული განათლების ერთიან, ასე ვთქვათ, ბაზაში. ისევ ემისის ბაზაში გვექნება ამისი დადასტურება. შემდეგი ცვლილება ეხება ძირითადად არის ტექნიკური ხასიათის ცვლილება, ეს ეხება აფხაზეთისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკების ტერიტორიაზე შესაბამისი განათლების სფეროში უფლებამოსილ, ასე ვთქვათ, შესაბამის სამინისტროთა დასახელებებს. ეს იქიდან გამომდინარე, რომ სამინისტროს სახელწოდების ცვლილების შემთხვევაში აღნიშნულ ტერიტორიებზეც არ გამოიწვიოს ამან დამატებითი ცვლილების საჭიროება და რაღაცა ზოგადი სახელწოდებით შეგვეძლება რომ ვიხემძღვანელოთ. ზემოთ ხსენებული საკანონმდებლო პაკეტი ასევე ითვალისწინებს მის ინიცირება ითვალისწინებს და დღის წესრიგში, ასე ვთქვათ, შეიძლება დადგეს პროფესიული განათლების შესახებ კანონში დამატებითი ცვლილების განხორციელება ისეთ პირებთან მიმართებაში, რომლებიც სპეციალური საჭიროების მქონე პირები არიან. ისინი მოგეხსენებათ, რომ ინდივიდუალური სასწავლო გეგმით ახორციელებენ სასწავლო პროცესს, ბუნებრივად სწავლის შედეგებით შეიძლება იყოს მათთან მიმართებაში განსხვავებული. მართალია ისინი მიიღებენ სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელ დოკუმენტს ატესტატს, მაგრამ თუ ისინი ინტეგრირებული პროფესიული განათლების კუთხით რომელიმე მოდულს ვერ დაძლევენ, მართალია დიპლომს ვერ მიიღებენ, მაგრამ ექნებათ იმისი შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, სერტიფიკატი ან რაიმე საბუთი დამადასტურებელი აი კონკრეტული მოდულის დაძლევასთან დაკავშირებით პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულების მხრიდან გაიცეს მათთან მიმართებაში. მადლობა წარმოდგენილი კანონპროექტისთვის. პირველ რიგში ის უნდა ვთქვათ, რომ პროფესიული საგანმანათლებლო ელემენტი, რაც შევიდა საჯარო სკოლებში, არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ამ მხრივ ვიცით, რომ სამინისტრო აქტიურად მუშაობს
პირველ ეტაპზე მიმდინარე სასწავლო წელს ეს იყო 20 საჯარო სკოლა და დაგეგმილი არის, რომ ახალი სასწავლო წლიდან კიდევ დაემატოს 70-მდე ახალი საჯარო სკოლა, რაც საერთო ჯამში გეოგრაფიული ქსელის მიხედვით ფაქტობრივად დიდ ნაწილს დაფარავს მთავარი რაიონების და რა თქმა უნდა მომდევნო წლების განმავლობაში ეს პროგრამა აქტიურად გაგრძელდება. მე მექნება ერთი თხოვნა, რომელიც ამ კანონპროექტსაც უკავშირდება. პირდაპირ ჩვენ მქონდა გასვლითი კომიტეტის ხდომა ბოლნისის მუნიციპალიტეტში, სადაც პირველ საჯარო სკოლაში შეხვედრის დროს, მოსწავლეებთან შეხვედრის დროს მათი მხრიდან გამოითქვა ესეთი აზრი, რომ როდესაც ისინი სწავლობენ აღნიშნულ პროფესიულ მიმართულებაზე, არ აქვთ საშუალება, რომ შემდეგ ვერცხლის ან ოქროს მედალი აიღონ სკოლის დამთავრების ეტაპისთვის. ინფორმაციის დამუშავების კუთხით იქნებ ჩვენ საბარაც გაუზიაროთ მომდევნო დღეების განმავლობაში ინფორმაცია აღნიშნულ 20 საჯარო სკოლაში რამდენმა მოსწავლემ გაიარა აღნიშნული პროგრამა, ახალი სკოლების დამატების შემთხვევაში რამდენი მოსწავლე დაემატება, რომელიც საორიენტაციოდ შეძლებს ამ პროგრამის გავლას და ხომ არ არის რეალურად ეს ინფორმაცია სწორი, როგორც მივხვდით იყო კომუნიკაციის საკითხი, აქვთ თუ არა მათ საშუალება, რომ პროფესიულ პროგრამაზე სწავლასთან ერთად ჩვეულებრივ სრულად დაასრულონ საჯარო სკოლაში სწავლა და შესაბამისად მოახერხონ როგორც ან ვერცხლის, ან ოქროს მედლის აღება. გთხოვთ, რომ აღნიშნული ინფორმაცია გაგვიზიაროთ, ამასთან დაკავშირებით თუ კი კომენტარის გაკეთების სურვილი გექნებათ, რა თქმა უნდა, დღესაც ამის სრული შესაძლებლობა გექნებათ. რაც შეეხება კანონპროექტის სხვა მიმართულებებს, რა თქმა უნდა, თითოეული მათგანი არის მნიშვნელოვანი ჩემი მხრიდან და დარწმუნებული ვარ, რომ კომიტეტის მხრიდან ექნება სრული მხარდაჭერა. კოლეგებო, ხომ არ გაქვთ კითხვები ან შეფასებები მომხსენებელთან? ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვები არ არის, ხომ არ გაქვთ სურვილი, რომ დაამატოთ და შემდეგ შეგვიძლია რომ კენჭი ვუყაროთ. ბატონი გერგი, თქვენ რაც იკითხეთ ამ 20 სკოლაში უკვე გახორციელებულ ინტეგრირებულ პროგრამასთან დაკავშირებით, რაოდენობა თუ რაოდენობის მოსწავლე მისარგებლა აღნიშნული პროგრამით, ჩვენ ერთგვარი სტატისტიკა გვაქვს წარმოდგენილი, საპილოტო რეჟიმში გახორციელდა აღნიშნულ სკოლებში აღნიშნული ინტეგრირებული პროგრამა, დაინტერესება მართლაც დიდია მოსწავლეების მხრიდან, დაახლოებით აქ ასე ვთქვათ ციფრი, რაც გვაქვს დღესდღეობით არის 310 მოსწავლე, რომელიც ჩაერთო ამ პროცესში. 2025 წლისათვის თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ 70 სკოლაში არის უკვე შესაძლებელი, დაახლოებით 30 მუნიციპალიტეტში, ასე ვთქვათ, კვლავ დაინერგოს სხვადასხვა სკოლებში ინტეგრირებული პროგრამა პროფესიული განათლების მიღების კუთხით. კიდევ მოგახსენებთ იმას, რომ დღის მდგომარეობით ინტეგრირებულ პროგრამებზე და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ინტეგრირებულ პროგრამას ახორციელებს არა მხოლოდ სკოლები, ახორციელებენ არამედ პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებები და მათ შორის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები. ჯამში მთლიანობაში რომ ავიღოთ ამ პირების რაოდენობა, ვინც ამ პროგრამაზე ირიცხება არის 2000-მდე, დღეს არსებული ასე ვთქვათ მაჩვენებელი და 2025 წლის პირველი მიღებისათვის 587 ადგილი იქნება გათვალისწინებული ასეთი დაინტერესებული პირებისათვის. მადლობა ამ ინფორმაციისთვის. დამატებით თუ არ არის რაიმე კითხვა ან შეფასება, შეგვიძლია რომ დღის წესრიგით წარმოდგენილ მეორე საკითხს ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის შესახებ, ასევე ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და პროფესიული განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე პირველი მოსმენით წარმოდგენილ კანონპროექტს უყაროთ კენჭი, მომხრე, წინააღმდეგი ხომ არ არის ვინმე? თავიც არავის შეუკავებია, მიღებულია. მადლობა ქალბატონო თამარ. მესამე საკითხი დღის წესრიგით წარმოდგენილი არის უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილება. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით წინა მოწვევის ფორმატში ვიმსჯელეთ კანონის ცვლილებებზე და როგორც ვნახეთ და რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, ეს არის ფაქტობრივად ამ კანონის გაგრძელება და დამატებით გადაჭრის გზები სპორტსმენებთან, ჩვენ საამაყო სპორტსმენებთან დაკავშირებით და გთხოვთ, რომ პირველი მოსმენით წარმოგვიდგინოთ, რომელიც განიხილება დაჩქარებული წესით.
კი ბატონო, პირველი მოსმენით განსახილველად წარმოგიდგენთ საქართველოს მთავრობის მიერ ინიციირებულ უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტს, წარმოდგენილი კანონ პროექტის თანახმად სპორტსმენთა ხელშეწყობის მიზნით ფართოვდება იმ პირთა წრე, ვისაც ექნება შესაძლებლობა ერთიანი ეროვნული გამოცდების გავლის გარეშე, ასე ვთქვათ, ისწავლოს სპორტის უნივერსიტეტში, ფიზიკური აღზრდისა და სპორტის უნივერსიტეტში, რაც შეეხება ამ პირთა, ასე ვთქვათ, არეალს გაფართოების მიზნით, მას, ასე ვთქვათ, ემატება არსებულ ჩამონათვალს საქართველოს ეროვნული ნაკრები გუნდების წევრები, რომლებიც გახდებიან მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონები, მათ შორის როგორც პარასპორტის სახეობებშიც, ოქროს, ვერცხლის და ბრინჯაოს მედალოსნები, აგრეთვე სპორტის სათამაშო სახეობებში ეროვნული ნაკრების გუნდების წევრები, იგივე მაგალითად მსოფლიო და ევროპის ჩემპიონები, როგორც ფინალურ ტურნირებში, ასე ვთქვათ, მონაწილეობის მიღების თვალსაზრისით, ასევე იმ შემთხვევაშიც თუ ისინი მოიპოვებენ აღნიშნულ შეჯიბრებებში მონაწილეობის უფლებას. აქ გასათვალისწინებელია ისიც, რომ ასე ვთქვათ, თვითონ ფიზიკური აღზრდისა და სპორტის სახელმწიფო უნივერსიტეტის უნივერსიტეტში თვითონ ერთიანი ეროვნული გამოცდების გავლის გარეშე შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩაირიცხონ და ეს წესი გავრცელდეს მხოლოდ სპორტის იმ სახეობებზე, რომლებიც აღიარებული არის ეროვნული სპორტული ორგანიზაციის მიერ. მხოლოდ აი ამ სპორტულ ორგანიზაციებს შეიძლება შეეხოს აღნიშნული, რომელიც სპორტის სამინისტროს მიერ იქნება აღიარებული. აღნიშნული ცვლილება, რა თქმა უნდა, შეეხება ასევე 2023 და 24 წლებში და 2024 და 25 წლებში პირობით ჩარიცხულ სტუდენტებსაც, ასე ვთქვათ, რომლებიც ირიცხებიან ფიზიკური აღზრდისა და სპორტის უნივერსიტეტში. რა თქმა უნდა, პირობითი ჩარიცხვა შენარჩუნებული იქნება სხვა უნივერსიტეტში, იგივე თუნდაც სხვა სპორტულ პროგრამაზე, იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, სპორტის უნივერსიტეტი თავისი, ასე ვთქვათ, ვიწრო პროფილურობიდან და იქიდან გამომდინარეც, რომ გუშინაც საუბრობდით აღნიშნულ საკითხზე, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ სახელმწიფოს მხრიდან უფრო მაღალი ლეგიტიმაციის მქონე შეიძლება იყოს ამ მიმართულებით, ეს შეღავათი, ასე ვთქვათ, უпроსწორად ის რაღაცა დანაწესი დამატებით სპორტსმენთა ხელშეწყობის მიზნით ჩაიდოს კანონმდებლობაში. კი ბატონო, გასაგებია. ბატონ ლადოს ჰქონდა კითხვა, შემდეგ ბატონ ლადოს და ბოლოს ბატონ გიორგის. მოგესალმებით, მადლობა ქალბატონ თამარა. წარდგენისთვის მე პირველ რიგში მინდა სპორტის უნივერსიტეტს გადავხადო მადლობა თავის დროზე სწორედ სპორტის უნივერსიტეტის ინიციატივა იყო და მნიშვნელოვანია რომ მთავრობის მხრიდან განათლების სამინისტროდან მხრიდან ამას უკვე მოყვა შესაბამისი რეაგირება და ფაქტობრივად გაფართოვდა იმ პირთა წრე ვისაც ექნება საშუალება გამოცდის გარეშე ჩააბაროს რაც შეეხება პირობით ჩარიცხვაზე მინდა საზოგადოება მიცოდეს რომ მაგალითად ხვიჩა კვარაცხელი არის სტუდენტი სპორტის უნივერსიტეტის ზურიკო დავითაშვილი და რა თქმა უნდა მათთვის ეს დამატებითი სტიმული იქნება თქვენ იცით რომ სპორტის სამინისტროს 96 ფედერაცია ყავს აღიარებული და შესაძლოა საზოგადოებას მოიჩვენოს რომ ფართო წრე შეიძლება იყოს ამ ადამიანებს ვისაც სპორტის უნივერსიტეტის სტუდენტობა ენდომება თუმცა პირიქით თავად უნივერსიტეტის ძაც არის და ჩვენ სიამოვნებით რაც უფრო მეტი მსოფლიო ევროპის და ოლიმპიური და პარალიმპიური თამაშების ჩემპიონი გვეყოლება უკეთესი იქნება და ესეც იქნება ერთგვარი ჯილდო სპორტსმენებისთვის აღიარება რომ მათ შეძლონ საკუთარი შრომით მიღწეული წარმატება ძალიან რთული ამ დროს მოემზადო გამოცდებისთვის და პარალელურად სტუდენტი იყო და ესეც ერთგვარი ჯილდო იქნება თუმცა გუშინაც იყო სპორტის კომიტეტზე განხილვა და მადლობა მინდა ასევე სპორტის კომიტეტს გადაუხადო აღნიშნული კანონ პროექტის ხარდაჭერისთვის ჩვენ აქ ჩანაწერი გვაქვს რომლებიც გახდებიან მომავალში ოლიმპიური ჩემპიონები ან მომნაწილეობას მიიღებენ მომავალში ან მოიპოვებენ ფინალურ ეტაპზე გასვლის უფლებას და იქნება ვიფიქროთ რა დროით უკან მივცეთ ასე ვთქვათ მოქმედ ჩემპიონებს იმის საშუალება რომ მათაც ამ სიკეთით ისარგებლონ თუმცა ჩვენ გუშინაც ჩვენ კოლეგებთან შევთანხმდით ბატონ გიორგი რომ დღეს ამ რედაქციით უყაროთ ასე ვთქვათ კენჭი და მეორე ეტაპზე უკვე ორივე სამინისტრო როგორც სპორტის ასევე განათლების სამინისტრო იმსჯელებენ და რაღაცა გონივრული ვადა შეიძლება ეს 2020 წლის ოლიმპიური თამაშების შემდგომ იყოს მანამდე ასეთი იყო ჩანაწერი შეიძლება ცოტა კიდე ქვემოთ ჩავიდეთ ასე ვთქვათ რიოს თამაშებამდე და იქიდან გავიმასაკნათ იმიტომ რომ გახსოვთ იგივე ხელბურთელების მაგალითი უკვე მეორეჯერ გავიდნენ ევროპაზე შემადგენლობა სხვადასხვა ფეხბურთელებმა როგორ გაგვახარეზე როგორც გითხარით აი ბიჭებმა ისარგებლეს კიდევაც და ამ დანაწესით ასე ვთქვათ უყაროთ კენჭი როგორც არის და მხარს დაუჭერთ ბუნებრივია და მე
ერთად თუ საჭირო იქნება უნივერსიტეტთან ერთად ჩვენი ორივე კომიტეტი ასევე მზადავართ სამინისტროებთან ერთად ამ კონსულტაციებში ჩვენ ჩავერთოთ მათ შორის ფედერაციებთან ერთად ბუნებრივია დიდი მადლობა კი ბატონო ლადო გისმენთ მეორე შეერი მოხდა ერთი თქვენ ძალეში გიორგი ზუსტად ვეთანხმობოდი ლადომაც ეხა ზუსტად თქვა ჩემი სათქმელის ნაწილი მაგრამ ერთი რამეა ეს ადამიანები არიან დიდი მოტივატორები როდესაც სახელმწიფო ხედავს ამ ადამიანებში სულისა და სხეულის სიჯამთელეს, პატრიოტიზმს, თავდადებას, მემკვიდრეობით მიღებული სახელის მოვლა პატრონობას, განდიდებას, ახალ საფეხურზე აყვანას და ეს აუცილებელი ნაბიჯი იყო და მადლობა ხელისუფლების ყველა წარმომადგენელს, რომელმაც ამ ინიციატივას ჯერ საფუძველი ჩაუყარა, მერე რეალობად აქცია, ეხა ნორმატიული აქტის სახე მისცა და ჩვენ ამას კენჭისყრით დაუდასტურებთ ჩემს ზაობას. აქ ოღონდ ერთი იყო, დიდი თამასა იყო დადებული და მერე გავიგა ლადომ რა თქვა გასაგები გახდა ჩემთვის პირველი დიდი თამასა არის ჩემპიონობა, პრიზიორობა ეს საკმაოდ დიდია, სადაც ერთი კაცი მთლიანი საქართველოა იმ მომენტში და დროშას აწევენ, ჰიმნი გაისმის და მთელი მსოფლიო სხური გამეცადინებული აქვს ამ ადამიანის მიღწეულ წარმატებას და უკავშირებს იმ სამშობლოს, საიდანაც ის მოდის, იმ სახელმწიფოს, საიდანაც მოდის. მაგრამ არის მთელი რიგი გუნდური სახეობები, სადაც ჩვენ ღმერთმაქნას რომ ჩვენ გავხდეთ ჩემპიონები და დიდი პრიზიორები, მაგრამ აი იმ დიდ არენაზე გასვლა მაგალითად ახლა მსოფლიო ჩემპიონატზე რომ საქართველოს ნაკრები მე მინდა რომ გავიდეს და დარწმუნებული ვარ პოტენციალი გააჩნია რომ გავიდეს უკვე ამ საფეხურზე ასვლა უკვე უნდა იყოს ის მწვანე შუქი რომ ამ ადამიანებმა ისარგებლონ ამ დიდებულად ახლა მივხვდი რომ ეს მართლაც ეს არის გამიზნული ეს გუნდურობა და ხელისუფლების ამ ჩვენ მონაკვეთს ზუსტად ამ გუნდურობის ჩამოყალიბებაში დრო კარგად გამოიარა და ჩამოყალიბდა სასწაულად ერთიანად შემართული გუნდი თავის ქვეყნის სახელის წარმომჩენი და დამცველი ინტერესების. ამიტომ ჩემი თხოვნა და კორეგირება იქნებოდა და მაგრამ თუნდაც გათვალისწინებები ყოფილა. მადლობა ამისათვის. აი იმ მომდევნო ეტაპზე გასვლაც კი უკვე საფუძველი უნდა გახდეს, რომ ისეთ სახეობა წყალბურთია, ხელბურთია, კალათბურთია, ფეხბურთია, გუნდური სახეობები სადაც არის, რომ ეს უკვე ითვლებოდეს დღევანდელ ეტაპისათვის საქართველოს სინამდვილეში იმ საფეხურად, რომელსაც მწვანე შუქს აუნთეს უმაღლესი განათლების მისაღებად. მადლობთ. მადლობა ბატონ ლადო, გისმენთ ბატონ გიორგი. მოგესალმებით, მე კითხვა არა მაქვს, მინდა რომ მადლობა გადაუხადო ქალბატონ თამარს, აი ამ არაჩვეულებრივი ინიციატივისთვის და მთლიანად სამინისტროს გუნდს, ჩემი კოლეგები დამეთანხმებიან, რომ ბატონი ალეკოს და მისი გუნდიც აი 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებენ და ეს აისახება კიდევაც ამ ინიციატივებზე, ამ საკანონმდებლო ცვლილებებზე და მინდა რომ წარმატებები უსურვო მთელ გუნდს ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. რაც შეეხება ამ ინიციატივას დამეთანხმებით რომ არნახული მხარდაჭერა აქვს ქართულ სპორტს ჩვენი პრემიერ-მინისტრისაგან და ეს აისახა კიდევაც შედეგებზე, ხო და ამიტომაც ეს ინიციატივაც ამ მხარდაჭერის გაგრძელებაა და ხედავთ რომ მთელ მსოფლიოში ჩვენი სპორტსმენები როგორ ასახელებენ ჩვენ სამშობლოს და ეს არის ერთ-ერთი ჩვენი სავიზიტო ბარათი, ამიტომ სრული მხარდაჭერა ამ ინიციატივას, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან დიდი мотиваცია ჩვენი არა მხოლოდ ოლიმპიელებისთვის, არამედ იმ მომავალი სპორტსმენებისათვის, ვინც ამ მიმართულებით გააგრძელებენ თავიანთ საქმიანობას. დიდი მადლობა. რაგბისტები გამომჭა, რომელმაც საქართველოს სასწაულად წინ წამოწიეს და ეხლა მაგალითად 6-თა ლიგაში რო გავიდნენ, ეს უკვე იქნება კიდევ ერთი ყველაზე დიდი წარმატება ალბათ, რომელსაც იმსახურებს ეს გამოვლილი გზა და ამ ბიჭების დაღვრილი ოფლიდაში, რომ ყველა თაობების, რომელსაც ამ დიდებად, ყველა იმ ადამიანის ჩართულობით, ვინც ამას ხარი დაუჭირა და ფიანდაზი დაუგო. კეთილი, მეც შევაჯამებ ამ საკითხს, რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლებისთვის სპორტის განვითარება არის პრიორიტეტული, სპორტს ქმნიან როგორც დარგის ექსპერტები, ისე პირველ რიგში სპორტსმენები, შესაბამისად მათ უნდა ჰქონდეთ საშუალება, რომ სპორტის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ მიიღონ უმაღლესი განათლება. ამას ემსახურება ეს ცვლილებები ჩვენი მხრიდან აქტიურად გავაგრძელებთ, როგორც ამ საკითხის, ისე ზოგადად სექტორში, რაც კი ჩვენი ჩართულობის საჭიროება იქნება აქტიურ მუშაობას, როგორც აღნიშნა ბატონმა ლადომ, ველოდებით, რომ მეორე მოსმენისთვის შეჯერებული საკითხი, რომელიც უკავშირდება ერთ-ერთ მიმართულებას, ამასთან დაკავშირებით შესაბამისი რედაქციით იქნება წარმოდგენილი. სხვა კითხვა მე არ მაქვს, კოლეგებსაც როგორც ხედავ, არა აქვს და შეგვიძლია რომ
დღის წესრიგით გათვალისწინებულ მესამე საკითხს კენჭი ვუყაროთ, ეს შეეხება საქართველოს კანონის პროექტს უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პირველი მოსმენით მომხრე წინააღმდეგი არავინ არ არის, თავიც არავის შეუკავებია მიღებულია. ქალბატონო თამარ, მადლობა წარმოდგენილი კანონ პროექტებისთვის. თუ კი სხვა რაიმე შეფასება ან საკითხი არ არის, შეგვიძლია რომ კომიტეტის დღევანდელი სხდომა დახურულად გამოვაცხადოთ.